გამომშვიდობის, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ესაბმით. საღამოშიდობის. ხშირად ყოფილხართ ღიათარი სტუმარი, მაგრამ პირველად ხართ სტუდიაში. ხო, აქტიური იყო დღევანდელი დღე თქვენთვის ტრადიციულად, ჩვენ სოციალურ ქსელს ვსადევნებდით თვალსაჩინო იყო მთავრობის ხდომა, ბევრი საკითხები განიხილეთ, რაზე ჩვენ ახლა გვაქვს შესაძლებლობა, რა თქმა უნდა, მივყვეთ ამ საკითხებს და დეტალურად განვიხილოთ, თუმცა დავიწყოთ სამწუხარო თემით, ეს უკავშირდება იმ გამოძიებას, რომელსაც სუსია წარმოებს და ეხება ჟურნალისტის შესაძლო მკვლელობის საქმეს. პირდაპირ კითხავთ, რა საფრთხე აიცილა ქვეყანამ თავიდან? პირველ რიგში მოგესალმებით, მინდა მივესალმოთ ჩვენს ტელემაყურებელს. რაც შეეხება ამ კონკრეტულ საქმეს, მე მინდა ვისარგებლო თქვენი ტელევიზიით და კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გადავუხადო სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს, თითოეულ თანამშრომელს, ადამიანებმა, რომლებმაც ფაქტიურად შეეძლეს მძიმე დანაშაულის აღკვეთა. ჩვენთვის, ჩემი თანაგუნდებისთვის ყველაზე მთავარი ღირებულება ეს არის ადამიანი და ადამიანის სიცოცხლე. არანაირი მნიშვნელობა არ აქვს პოლიტიკურ კუთვნილებას, არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ვის რა შეხედულებები აქვს, რა სარწმუნოებისა, ამას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. მთავარი და მნიშვნელოვანი არის ის, რომ შესაბამისმა სამსახურებმა იმუშავეს ეფექტურად და თავიდან აარიდეს ქვეყანა ძალიან დიდ უბედურებას. ჩვენ გვაქვს ინტერაქტივის კითხვა, აქვე ვისარგებლობ შემთხვევით და კითხავთ. უსაფრთხოების სამსახურს რომ არ აღეკვეთა ეს მძიმე ამბავი, ხო? და დასრულებულიყო სხვა შედეგით. ამას გამოიყენებდა თუ არა რეგიონალური ნაციონალური მოძრაობა დესტაბილიზაციისთვის. როგორ უყურებთ თვითონ ამ პროცესს ახლა ხედავთ? ეს ბევრი ბრალდებები ისმის ისევ ხელისუფლების ძალიან ცუდი განცხადებები იკეთება ამასთან დაკავშირებით. ჯერ თავიდანვე პირველი ბრიფინგი, რომელიც იქნა გაკეთებული და თუ რა ტექსტი იქნა გაჟღერებული, ძალიან ბევრ კითხვებს აჩენს. შესაბამისად, ჩემთვის ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი არის ის, რომ ეს მკვლელობა, რაც იყო დაგეგმილი, როგორც საუბრობენ და თუმცა გამოძიება მიმდინარეობს და კიდევ უფრო დეტალი ცოტა მოგვიანებით გახდება ცნობილი, აღიკვეთა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. და როდესაც ისმის ასეთ საქმეზე სიტყვა მაგრამ და შემდეგ შედიან უკვე მსჯელობებში, განხილვებში, ბრალდებები, ეს კატეგორიულად მიუღებელია ჩემთვის. ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი არის ის, რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა დაიცვა ჩვენი ქვეყნის მოქალაქე და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა მათ. 20 ივნისის დაგეგმილ აქციასთან დაკავშირებით კითხავთ, იგეგმება 20 ივნისს რუსთაველზე აქცია და მათმა ორგანიზატორებმა მიმართეს თბილისის მერიას და შინაგან საქმეთა სამინისტროს, რომ 20-ში 5 საათიდან უსაფრთხოებისთვის ჩაიკეტოს რუსთაველი. აპირებთ ამ მათი თხოვნის შესრულებას, ან და აქვე მინდა დავაზუსტო, გავრცელდა დღეს ცნობები, ინფორმაცია, თითქოს ქართული ოცნება აპირებდა კონტრაქციის შეკრებას. სხვათა შორის მეც დამისვეს ეს შეკითხვა, ცოტა გაკვირვებული დავრჩი, მოდი ისე მაგ შეკითხვით დავიწყებ. ეს არის სრული ტყუილი, არასწორი ინფორმაცია და მინდა საზოგადოება არ შეიყვანონ შეცდომაში. პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო არანაირი კონტრაქციას არ აპირებს, სრული პასუხისმგებლობით ვამბობ ამას. რაც შეეხება 20 ივნისის აქციას, რა თქმა უნდა, ამ ადამიანებს სრული უფლება აქვთ და შესაძლებლობა გამოხატონ თავიანთი მოსაზრებები ამა თუ იმ საკითხზე. დღეს ქვეყანაში სიტყვის და გამოხატვის თავისუფლებას ვერავინ და ვერაფერი ვერ შეზღუდავს. მათ ამის უფლება აქვთ და შესაბამისად ექნებათ შესაძლებლობა ჩაატარონ აქცია. რაც შეეხება მომართვას, დედაქალაქის მერია არ არის ის უწყება, რომელიც კანონის შესაბამისად გასცემს უფლებას ან შეზღუდავს კონკრეტულ აქციას. ჩვენ მაგის უფლება არ აქვს. ჩვენ მივიღეთ ეს ცნობის სახით და ჩვენი მხრიდან რაც იქნება გასაკეთებელი, იქნება მხოლოდ და მხოლოდ ხელშეწყობა. არანაირი კონტრაქცია, არანაირი რაღაც არანაირი ამ ადამიანებს ექნებათ სრული თავისუფლება და შესაძლებლობა, რომ გამოხატონ თავიანთი მოსაზრებები და ჩაატარონ აქცია. ყველაფერს აქვს თავისი ფორმა და კანონის ფარგლებში ეს ყველაფერი შესაძლებელია. მოახლოებული საპარლამენტო არჩევნები ეს იქნება ჩვენი ქვეყნისთვის ერთგვარად მორიგი ტესტი დემოკრატიის და ეს მოლოდინი აქვს ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებსაც. და დღეს როგორი განწყობაც არ უნდა გქონდეს ოპოზიციას, ცხადია წინასაარჩევნო პროცესი და ზოგადად წინასაარჩევნო გარემოზე პასუხისმგებლობა იკისრება ხელისუფლებას. არის თუ არა ამ გამოწვევისთვის მზად მეტწილად იკისრება ხელისუფლებას? არის თუ არა მზად ქართული ოცნება ამ გამოწვევისთვის? ხო, მოდი პირველი ვთქვათ ის, რომ არჩევნები არ არის გამოწვევა. არჩევნები არის მოცემულობა
და შესაბამისად როგორც ხელისუფლებას აქვს ძალიან დიდი პასუხისმგებლობა ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებზე, ასევე პასუხისმგებლობა ეკისრება ოპოზიციას. ოპოზიციაც ხო ხელისუფლების ნაწილია. თვითონ რაც შეეხება მორიგი ტესტი, ამასაც არ ვიტყოდი ასე. ქართველმა ხალხმა 2012 წელს გააკეთა თავისი არჩევანი და ზუსტად ხალხი არის ვინც იცავს ქვეყანაში დემოკრატიას, დემოკრატიის პრინციპებს. დღეს ჩვენ რა მოცემულობა გვაქვს? გვაქვს მოცემულობა, რომ საქართველო არის დემოკრატიული ქვეყანა. ქვეყანა, სადაც ცხოვრობს თავისუფალი ადამიანები. შესაბამისად, არჩევნებს რომ დაუბრუნდეთ, ყველა პოლიტიკურ პარტიას, ყველა სუბიექტს ექნება შესაძლებლობა, რომ ჩაატარონ საარჩევნო კამპანია, გააცნონ საზოგადოებას, მოსახლეობას თავიანთი ხედვა, თავიანთი გეგმა ქვეყნის განვითარების და შემდეგ ჩვენი ქვეყნის მოსახლეობა 2020 წლის ოქტომბერში მიიღებს გადაწყვეტილებას თუ რომელ პოლიტიკურ გუნდს ანდოს სამომავლოდ ქვეყნის ბედი. ბატონო, ხა პოლიტიკურ ოპონენტებზე მინდა გკითხოთ, ცდილობს ოპოზიცია მაჟორიტარების ჩამოყალიბებას. თქვენთვის რომელი ოპოზიციური პარტია ძალა არის ყველაზე ანგარიშგასაწევი თუ გამოყოფთ? ჩვენთვის, ესე იგი, პირველი და მნიშვნელოვანი არის ქვეყნის მოსახლეობა, საზოგადოება, რომელსაც ძალიან დიდ ანგარიშს უწევთ და გეგმავთ ზოგადად წარუდგინოთ მოსახლეობას ის გეგმა, ის ხედვა, თუ რის გაკეთებას ვაპირებთ მომდევნო 4 წლის განმავლობაში. რაც შეეხება პოლიტიკურ პარტიებს, რა ყველას ექნება შესაძლებლობა იმუშაოს ამომრჩეველთან, გააკეთოს შეხვედრები, იმედია ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა ამის შესაძლებლობას მოგცემს პარტიებს, თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რაც შეეხება პოლიტიკურ პარტიებს, ჩვენ ყველასთან პატივისცემით ვართ განწყობილი, მაგრამ ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი ამოსავალი წერტილი არის ჩვენი ქვეყნის მოსახლეობა. ვემზადებით ჩვენს როგორც ყველა პოლიტიკური პარტია საარჩევნოდ დაწყებული გვაქვს უკვე მომზადება, მუშაობა ამ მიმართულებით. ძალიან მნიშვნელოვანი საკონსტიტუციო სრულებები არის დაგეგმილი, რაც ვფიქრობ ჩვენი ქვეყნის პოლიტიკური პროცესებისთვის ეს ცვლილებები და ახალი საარჩევნო სისტემის მიღება იქნება ძალიან მნიშვნელოვანი და კიდევ ერთი წინ გადადგმული ნაბიჯი და შემდეგ უკვე გადავდივართ აქტიურ საარჩევნო კამპანიაზე. შეხვედრები, როგორც ვთქვით, თუ მოგცემს ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა ამის შესაძლებლობას, შეხვედრები, ჩვენი პროგრამის გაცნობა მოსახლეობისთვის, თუ რას გეგმავთ, რას ვაპირებთ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეხლა აქვე თუ დასრულდა რა ეტაპზეა მმართველი გუნდის ფორმირება, მაჟორიტარების საკითხი, მათ შორის პრემიერმა თქვა, რომ ბევრი ახალი სახე იქნება, უფრო მეტს რას გვეტყვით? სიახლეები იქნება, თუმცა მე ხა სახელებზე და გვარებზე ვერ ვისაუბრებ, თავი შევიკავებ, იმიტომ რომ ჯერ გადაწყვეტილება არ არის მიღებული. მსჯელობა დაწყებულია სხვადასხვა მიმართულებით და როდესაც უკვე ჩვენ მივახცევთ შეთანხმებას, პოლიტიკური საბჭო იმსჯელებს ჩამოყალიბდებით, გვეცოდინება თუ რომელ მაჟორიტარულ ოლქში ვის წარმოადგენთ, ვინ იქნება საარჩევნო სიაში, როდესაც ეს ყველაფერი პოლიტიკურ საბჭოში იქნება შეთანხმებული, დასრულებული მუშაობა, რა თქმა უნდა, თქვენი საშუალებით, მედიის საშუალებით ეს ყველაფერი ცნობილი იქნება ჩვენი ქვეყნის მოსახლეობისთვის. რატომ გახა, როდესაც დემოკრატიის მორიგ ტექსტზე ამბობდა, საუბრობდა ცოტნე, მე მინდა ჯერ გავაგზავნო ეს მიმართულება, იმიტომ რომ 2012 წელს კი ნახა საზოგადოებამ თუ როგორ გარემოში ჩატარდა არჩევნები, ყოველი შემდეგი არჩევნები რა გარემოში ტარდებოდა, როგორ იყო საერთაშორისო დამკვირვებლების პარტნიორების შეფასებები, ხო, მაგრამ მაინც მართლ პარტიას გიწევთ ტურბულენტურ ზონაში ყოფნა მთელი ამ წლების განმავლობაში თქვენი ოპონენტებიდან გამომდინარე. ან ამ შემთხვევაში გულისხმობ ყოფილ სახელმწიფო გუნდს. აი დღესაც მაგალითად ყიცება უწევს ხელისუფლებას იმის, რომ ჩვენ მივდივართ სწორი მიმართულებით, რაც ჩანს კიდეც, იმიტომ რომ ამერიკის ელჩმა თავად თქვა, რომ ასეთი მჭიდრო და ასეთ ეტაპზე არ შედეს ყოფილა საქართველოს-ამერიკის ურთიერთობები, ხო? მაგრამ აი ნახულობთ ჩანაწერებს, ვისმენთ კონგრესმენების განცხადებებს. ანუ სულ მაინც თავის მართლების რეჟიმია. ყოველთვის ვიღაც ცდილობს საერთაშორისო ასპარეზზე დააზიანოს არაპარტიის ქვეყნის იმიჯი. და აი ასეთ რეჟიმს შეგიწევთ. ეს ალბათ პირველი შემთხვევა არის დამკლები, ხო? მაგრამ მაინც უნდა აკეთოთ შემოსაზრებას ამასთან დაკავშირებით. მე დღეს სხვათა შორის დამისვეს ეს შეკითხვა ერთ-ერთი ტელევიზიიდან და გავეცი შემდეგი პასუხი, ახლა კიდევ ერთხელ გავემეორე. ესე იგი დღეს ჩვენი ოპონენტები, როდესაც იყვნენ ხელისუფლებაში, მთლიანად ის წლები
იყო ნათელი მაგალითი, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ, ყველასთვის თუ როგორი არ უნდა იყოს ხელისუფლება. ამის ნათელი მაგალითი იყო წინა ხელისუფლების მმართველობის პერიოდი. დღეს, როდესაც ისინი არიან ოპოზიციაში, არიან ჩვენი ოპონენტები, ყველას, როგორც საზღვრებს გარეთ, ასევე ქვეყნის შიგნით აჩვენებენ იმას თუ როგორი არ უნდა იყოს ოპოზიცია. ნუ რას ვიზავთ, დღეს ეს მოცემულობა გვაქვს, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ყველაფერი არის დამოკიდებული ჩვენი ქვეყნის მოსახლეობაზე. მე დარწმუნებული ვარ, 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებზე ჩვენი ქვეყნის მოსახლეობა გააკეთებს სწორ არჩევანს. ძალიან ბევრი ადამიანი მოვა არჩევნებზე, ამის დარწმუნებული ვარ და გააკეთებს სწორ არჩევანს და ეს სწორი არჩევანი იქნება ქვეყნის სწრაფი ეკონომიკური განვითარება, სიმშვიდე, მშვიდობა. რა თქმა უნდა, ოპოზიცია ქვეყანაში უნდა არსებობდეს. უნდა არსებობდეს არა მარგინალური და არა რადიკალური მიმართულებით, რასაც ცდილობენ, რომ ყოველთვის ქაოსი, არეულობა, დაპირისპირება შემოიტანენ, fake news-ები, ესეც ერთ-ერთი მათი, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი იარაღია, თუმცა ჩვენც უნდა ვიყოთ აქტიურები და არ უნდა მივცეთ შესაძლებლობა იმისა, რომ საზოგადოება შეიყვანონ შეცდომაში. ყველა მნიშვნელოვან თემაზე მათი მცდელობა არის, რომ ყველა ინფორმაცია მიაწოდონ საზოგადოება დამახინჯებულად, არასწორად თქვენ წარმოიდგინეთ. ინფრასტრუქტურულ პროექტებზეც კი მიწევს განმარტებების გაკეთება, იმიტომ რომ არის მცდელობა, რომ რაღაც ინფორმაციები დაამახინჯონ. აი ელემენტარულს მოვიტან, ახლა რადგან 20 ივნის სისტემა შევეხეთ, პარლამენტის წინ მიმდინარეობს სარეაბილიტაციო სამუშაოები. აი გულწრფელად პირველად, როდესაც დაისვა ეს შეკითხვა, ვფიქრობდი, რომ ნუ არ ვიცი, ხება შეგნებულად აკეთებენ თუ არ ვიცი რა ხდება. კითხვა იყო ასეთი, ეს მიზან მიმართულად დაიწყეთ სამუშაოების გაკეთება, რომ იქ ადამიანები არ შეიკრიბოს. ნუ აი არ ვიცი, ხა რაზე უნდა ვილაპარაკოთ. და ბევრი ასეთი დასრულდება ეს ნაწილი. სამუშაოები დასრულდება ივლისის ბოლოს, აგვისტოს დასაწყისში მთლიანად იქნება დასრულებული. ნუ პრობლემები იყო ეპიდემიოლოგიური მდგომარეობიდან გამომდინარე, იმ ტემპით ვერ მიმდინარეობდა სამუშაოები, რა ტემპითაც დაგეგმილი ჰქონდა, თუმცა სამუშაოები დღეს უკვე 100% მაქსიმალური სიმძლავრეებით მიმდინარეობს და ბევრი ასეთი შემთხვევები. ეს მოცემულობა გვაქვს ჩვენ, ეს არა მარტო საქართველოშია ეს მდგომარეობა და ვითარება. ნახეთ ევროპულ ქვეყნებში, ნახეთ მსოფლიოს ამერიკაში fake news-ები სერიოზული პრობლემა არის. კი, თავი მსოფლიოს პრობლემა, მაგაზე ვთავაზობთ. თქვენ არა მხოლოდ თბილისმერი ხო, პარტიის გენერალური მდივანი ხართ. რამდენიმე დღის წინ, როდესაც დაგისვეს კითხვა, თუ სად იქნებით 2020-ის არჩევნებში, თქვენ თქვით რომ ხართ თბილისის მერი, ხო? მაგრამ რა ფორმით ჩაერთვებით ამ არჩევნებში, როგორც მმართველი გუნდის ხო, საუბარი იყო ირაკლი იმაზე, რომ სიაში თუ რა ნომერი ვიქნებოდი, ან თუ ვიქნებოდი საერთოდ უბრალოდ არსებული კანონმდებლობა მე არ მაძლევს იმის შესაძლებლობას, რომ ვიყო პარალელურად ქალაქის მერი და პარალელურად ვიყო საპარლამენტო არჩევნების საარჩევნო სიაში. შესაბამისად, მე რა თქმა უნდა გავაგრძელებ ჩემს საქმიანობას, მე ვარ არჩეული მერი, ეს ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა ჩემთვის, რომელიც ძალიან კარგად მაქვს გათვითცნობიერებული ჩემს თანაგუნდელებთან ერთად და ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, მუშაობთ 24 საათიან რეჟიმში, არ მომერიდება ამის თქმა და ვინმე არ იფიქროს, რომ ტრაბახობ, უბრალოდ რეალობას ვამბობ 24 საათიან რეჟიმში, რომ გამოვასწოროთ ის არსებული რეალობა, რაც გვაქვს ქალაქში. შევამსუბუქოთ ის პრობლემები, რაც 20-30 წლის განმავლობაში გროვდებოდა. უამრავი პროექტი ხორციელდება. შეიძლება ვიღაცაც უხდება გადათხრილი გზებით, შეიძლება ვიღაცაც უხდება, რომ იქ ტრანსპორტი არის მოძველებული, მაგრამ ყველაფერი ერთი ხელის მოსმით ერთდროულად ვერ კეთდება. ეს გზები კეთდება კაპიტალურად, იმიტომ რომ ხვალზე არ მოგვიწიოს ისევ ანალოგიური სამუშაოების ჩატარება. საზოგადოებრივი ტრანსპორტის სრული განახლება გვაქვს დაწყებული და ამით ტრაბახობ ხოლმე, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტი გვეყოლება ისეთი, რომელიც შეიძლება ბევრ ევროპულ ქალაქს არ ყავდეს. ამიტომ ბევრი კარგი რაღაცა კეთდება ჩვენი ქალაქისთვის, ბევრი კარგი რაღაცა კეთდება ჩვენი ქვეყნისთვის და ამას ჭირდება, რა თქმა უნდა, თანმიმდევრულობა და გაგრძელება. თქვენ აკეთებთ და 24 საათიანი მუშაობა, რასაც ჩვენ როდესაც შემოხვედით სტუდიაში, მაშინაც აღვნიშნე, ხო? უყურებთ თქვენს აქტივობას სოციალურ ქსელშიც, ლაივებს და ასე შემდეგ. თუ არ მოგვერდებოდა იმის თქმა, თუ ამას ვერ ვნახავდით, ბუნებრივია, ხო? ეს გაძლევთ თუ არა უკვე იმაზე ფიქრის საშუალებას, ან ფიქრობთ თუ არა, რომ 2021 წლის მერის არჩევნებში თქვენ ისე ვიქნებით? ხო, ჯერ ადრე ამაზე საუბარი, თუ რა იქნება 1 წლის შემდეგ, დღეს ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი არის ის, რომ კონცენტრირებულები ვიყოთ 2020 წლის
საპარლამენტო არჩევნებზე, მთავარი არჩევნები ჩავატაროთ 7 გარემოში, როგორც საუბრის დასაწყისში ვახსენე და ვთქვი, რომ მნიშვნელოვანი არჩევნები და ჩვენ ვიღებთ, რა თქმა უნდა, ამის პასუხისგებლობას, რომ 7 გარემოში, თანაბარ პირობებში, სადაც ყველა პოლიტიკურ პარტიას და სუბიექტს ექნება საარჩევნო კამპანიის წარმართვა. თუ რა იქნება 2021-ისთვის, ამას ძალიან ბევრი დიდი დრო გვაქვს და შესაბამისად კიდევ მოგვიწევს საუბარი. თბილისზე გავაგრძელოთ ისე შეზღუდვები რომ მოიხსნა და დაიწყო საზოგადოებრივმა ტრანსპორტმა მუშაობა, ვიცით რომ კონტროლდება. რამდენად იცავენ მგზავრები წესებს, სოციალურ ქსელში სხვათა შორის რამდენიმე ფოტოც გავრცელდა, რომ ზოგ შემთხვევაში ირღვეოდა ეს წესები და თქვენს თქვით რომ ხაზები არ ყოფნისო, ზოგ შემთხვევაში ხაზები ჟირდება. ესე იგი ჩვენ მონიტორინგს ვაკეთებთ ყოველდღიურ რეჟიმში. ზოგადად პანდემიამდე და დღეს თუ გავაკეთებთ შედარებას, დაახლოებით 50% არის მოკლებული მგზავრთა ნაკადი, როგორც მეტროში, ასევე საზოგადოებრივ ავტობუსებში, საზოგადოებრივ ტრანსპორტში. თუმცა გამოიკვეთა რამოდენიმე მარშრუტი, რამოდენიმე ხაზი, დაახლოებით 15 გვაქვს ასეთი, სადაც შეიმჩნევა ადამიანების ავტობუსებში გადაჭარბებული რაოდენობა. ანუ ამით რის თქმა მინდა, რომ ფეხზე მდგომი ადამიანები ერთმანეთის ახლოს, ეს გარკვეულ დისკომფორტს და პრობლემას წარმოადგენს. შესაბამისად, ჩვენ დავიწყეთ ამ კონკრეტულ მარშრუტებზე დამატებითი ავტობუსების შეყვანა იმისთვის, რომ თან ეს ხდება მხოლოდ პიკის საათებში, დილის 1 საათიან შუალედში და საღამოს 1 საათიან შუალედში. ბევრს საინტერესებს ალბათ შეგიძლიათ გითხრათ აი რა მიმართულებებს ეხება ძირითადად ეს პრობლემები და 15 ხაზი ახლა კონკრეტულად თუ რომელ უბნებს ეხება, გამიჭირდება ზეპირად ამაზე ინფორმაციის მოწოდება, თუმცა ყოველდღიურ რეჟიმში მიმდინარეობს მონიტორინგი, რომ ეს ყველაფერი ავიცილოთ თავიდან. თუ სადმე რომელიმე ხაზზე ანალოგიური შეიმჩნევა, მაშინვე ხდება დამატებით ავტობუსების შეყვანა იმისთვის, რომ აი ეს უსაფრთხოების წესები, რაც არის და გაიდლაინები გაწერილი ჯანდაცვის სამინისტროს მხრიდან, მაქსიმალურად იყოს გათვალისწინებული, თუმცა უნდა აღვნიშნო, ადამიანები, ვინც სარგებლობს საზოგადოებრივი ტრანსპორტით, ყველა მაქსიმალურად ცდილობს დაიცვას ის მოთხოვნები, რაც არის ჩვენი მხრიდან. ესე იგი, პირბადის გარეშე ფაქტიურად არ დაფიქსირებულა შემთხვევა, თავიდან იყო 1-2 შემთხვევა და ავტობუსი არ დაიძრა, ამის ვიდეო ამსახველი კადრებიც კი გავრცელდა სოციალურ ქსელში. კი, ძალიან მნიშვნელოვანია და როგორც მძღოლი, კონდუქტორი და ასევე მგზავრები ძალიან დიდი პასუხისმგებლობით ეკიდებიან არსებულ რეგულაციებს და მინდა ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას და ყველა იმ ადამიანს, ვინც ყოველდღიურად სარგებლობს საზოგადოებრივი ტრანსპორტით, მადლობა გადაუხადო იმისთვის, რომ მაქსიმალურად ცდილობენ, რომ ეს უსაფრთხოების ზომები იყოს დაცული, დაიცვან პირველ რიგში თავისი ჯანმრთელობის უსაფრთხოება და ასევე ირგვლივმყოფი ადამიანები. ვარკეთილში მომხდარ სამწუხარო ამბავზე მინდა გკითხოთ ხანძრით დაზარალებულ მოვაჭრეებზე, როგორ აპირებთ რომ დაეხმაროთ ამ ადამიანებს, ვიცით რომ დღეს განცხადება გააკეთეთ. კი, ჩვენ გვქონდა კომუნიკაცია ამ ადამიანებთან, პირადად ჩემი მოადგილე ილია ელოშვილი და სამგორის რაიონის გამგებელი კახა სამხარაძე ჩართულები არიან. გაიმართა შეხვედრა და ასევე მნიშვნელოვანი ფაქტორი არის ის, რომ სადაზღვევო კომპანია, სადაც ამ ფართების ძალიან დიდი ნაწილი დაზღვეული იყო, სადაზღვევო კომპანია იღებს პასუხისმგებლობას, რომ ყველას მიყენებული ზარალი აუნაზღაუროს, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ამისთვის მათ მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო და ზოგადად მინდა ყველამ კარგად გაითავისოს და იცოდეს, რომ ეს სავალდებულო დაზღვევა, მესამე პირის დაზღვევა, რომელიც არის შემოსული და ვალდებულება არის, ამ ყველაფრის დაცვა, გათვალისწინება არის პრინციპულად მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ ყველანაირი რისკებისგან ვიყოთ დაზღვეულები. თუ რამეში დამატებით მერიის დახმარება იქნება საჭირო, ჩვენ გამოვხატავთ მზაობას, მე საუბარი მქონდა ასევე პრემიერ-მინისტრთან ბატონ გიორგი კახარიასთან და ჩვენი მხრიდან იქნება სრული მხარდაჭერა და თანადგომა. ბატონ კახა, 5 წელი გავიდა 13 ივნისის ტრაგედიიდან. დღეს შეგიძლიათ თქვენ თამამად თქვათ, რომ თბილისი მსგავსი საფრთხისგან დაცულია. იცით რა რთულია წინასწარ ისაუბრო უნებრივ მესმის, მაგრამ რაღაცა მსაუბა ბევრი რამ განაპირობებს იმას, ხო, რის გამოც ის ტრაგედია მივიღეთ. და პრევენციების განხორციელება რთულია, თუმცა მე გეტყვით რა სამუშაოები იქნა ჩატარებული ვერეს ხეობაში ზოგადად, პირველად გზა, რომელიც ჩაიტანა ახალდაბაში, რომელიც ფაქტურად მაქედან წამოვიდა, ხო, ეს ყველაფერი უბედურება, მეწყერი რომელიც დაიძრა. დღეს ახალი თანამედროვე ევროპული სტანდარტების გზა არის გაკეთებული, სადაც ყველანაირი უსაფრთხოების ზომები არის მიღებული, ეს არის დამჭერი
როგორ თქვა, კედელდამჭერი სპეციალური ის გაკეთდა, ღობეები გაკეთდა იმისთვის, რომ ჯებირები რომ რაიმე პრობლემა თუ კი წარმოიშვება, რომ შემაკავებელი იყოს ეს ყველაფერი. გარდა ამისა, საალარმო სისტემა არის დამონტაჟებული, ყოველდღიურ რეჟიმში მიმდინარეობს მონიტორინგი, ასევე თვითონ ვერეს ხეობაში, მდინარის კალაპოტში გარემოს ეროვნულ სააგენტომ დაამონტაჟა მოწყობილობა. ორი ნატენდამჭერი ღობეები არის გაკეთებული და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა გვაძლევს ჩვენ იმის შესაძლებლობას, რომ ის უბედური ღმერთმა ნუქნას, ხო, ღმერთმა დაგვიფაროს, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი აცილებული იქნება თავიდან. ბატონ გახა, ჩვენ შაბათს გქონდა პირდაპირ ეთერი მზივრის განახლებული პარკიდან. ძალიან შთამბეჭდავია და ემოციურიც იყო თვითონ ამ ტრანსლების ნახვა. აი ამ მართლობით ვისაუბროთ, გამწვანება, სივრცეები მოეწყო რეკრეაციული, ხო, რაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო. როგორ გაგრძელდება თვითონ ეს პროექტი და კიდევ რა იგეგმება? კი, ძალიან მაგარი პროექტი გამოვიდა, მეც არ ვიცი ბავშვით მიხარია. ესე იგი, მე მახსოვს 2015 წლის 13 ივნისის შემდეგ თუ რა მდგომარეობაში იყო ეს კონკრეტული ტერიტორია, მზივრის ქვედანაწილი განსაკუთრებით ფაქტიურად დაჭაობებული, გაუბედურებული, ვერც კი წარმოვიდგენდი თუ ჩვენ შევძლებდით იმის მოწესრიგებას, განახლებას და დღეს არის ერთ-ერთი საუკეთესო რეკრეაციული სივრცე, სადაც ყველა თაობის ადამიანისთვის არის განკუთვნილი შესაბამისი ადგილი, სადაც ადამიანებს შეუძლიათ ჩამოვიდნენ, დაისვენონ, ულამაზესი სივრცე შეიქმნა. მადლობა მინდა მუნიციპალური განვითარების ფონდს გადაუხადო ამ პროექტის განხორციელებისათვის, თუმცა დაგეგმილია პროექტის მეორე ეტაპი, ეს არის იქ არსებული შენობა-ნაგებობის განახლება და მედიათეკა გვაქვს დაგეგმილი, გვინდა მედიათეკის პროექტი განახორციელოთ. დიდი შენობა არ არის, თუმცა ისტორიულია და ამ პარკში ოდითგანვე არსებობდა ეს შენობა, დღეს არის გაუბედურებული და მძიმე მდგომარეობაში, მაგრამ მუნიციპალიტეტი ვიღებთ პასუხისმგებლობას, რომ ამ შენობა-ნაგებობას გავაკეთებთ და შემდეგ გადავცემთ მზივრის კაფეს, რომელიც უკვე რამოდენიმე წელია მოღვაწეობს და ძალიან ბევრ კარგ პროექტებს ახორციელებენ. პარალელურად ასევე გვინდა საფეხმავლო ხიდის პროექტის განხორციელება, რომელიც მზივრის პარკიდან მოგცემს იმის შესაძლებლობას, რომ ხიდით, ფეხით გადავიდეთ ზოოპარკის ტერიტორიაზე, რაც ძალიან ლამაზი და მაგარი პროექტი იქნება. ბატონ გახა, წინა საარჩევნოდ, როდესაც მერის არჩევნები იმართებოდა, როდესაც იყავით თქვენი საარჩევნო პროგრამით, მაშინ თქვით, რომ ძალიან ბევრი მწვანე გასართობის სივრცე მოეწყობა თბილისის მასშტაბით. ბევრი ასეთი სივრცე ჩვენ უკვე ვნახეთ, ხო? იგეგმება თუ არა კიდევ გაგრძელება ამ მიმართულებით მუშაობის და არის თუ არა პროექტები? კი, რა თქმა უნდა, ზოგადად გამწვანება ეს ჩემი სუსტი წერტილია და ყოველთვის ვამბობ, ჩემთვის პირადად მთავარი პრიორიტეტი არის, რაც შეიძლება ბევრი მწვანე სივრცე შევქმნათ ქალაქში. ჩვენ ვიცით არსებული ეკოლოგიური მდგომარეობა რამდენად რთულია, რამდენად მძიმეა და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა აისახება ჩვენზე, ჩვენს შვილებზე, მომავალ თაობებზე. შესაბამისად, ჩვენ უამრავი პროექტის განხორციელებას ვაპირებთ. ბევრი უკვე გაკეთდა, ეს არის სკვერების რეაბილიტაცია, ეს არის არსებული პარკების განახლება რეაბილიტაცია, რომელიც დაწყებულია პროცესშია. დაგეგმილი გვაქვს საქალაქო პარკების მშენებლობა. ანუ გვინდა რომ ჩვენი ქალაქი იყოს ევროპაში ყველაზე მწვანე, იყოს ყველაზე სუფთა, იყოს ყველაზე მოწესრიგებული, იყოს ყველაზე უსაფრთხო, გამართული ინფრასტრუქტურით. მე მესმის უამრავია პრობლემები და ერთი ხელის მოსმით ამ ყველაფრის გაკეთება შეუძლებელია, მაგრამ ხედვა, მონდომება, რომელიც ჩვენ გვაქვს, მიგვიყვანს და გაგვაკეთებინებს იმას, რაზეც ვსაუბრობთ ყოველდღიურ რეჟიმში და ვაწვით ინფორმაციას დედაქალაქის მოსახლეობას. ვაკელების ტკივილზე ვილაპარაკოთ ახლა ჭავჭავაძის გამზირზე. რა შეგიძლიათ დამაიმედებელი რო უთხრათ ვაკელებს და მოდი აქვე რადგან გზას ეხება, გლდანსაც შევეხოთ, იქაც არის რეაბილიტაციო სამუშაოები მიმდინარეობს, ვიცი რომ ძალიან დიდი ნაწილი უკვე შესრულებულია და როდის დასრულდება გლდანელებსაც რო უთხრათ? ესე იგი, გლდანს რაც შეეხება, გლდანში საგზაო ინფრასტრუქტურა ორივე ქუჩაზე, ვეკუასა და ხიზანიშვილის ქუჩაზე ორივეგან დასრულებულია, ანუ ცენტრალურ გზებზე ავტომობილებით გადაადგილება, ავტობუსებით გადაადგილება. ყოველგვარი პრობლემების გარეშე არის შესაძლებელი, ჩვეულებრივად ბოლო ფენებში არის დასრულებული საგზაო ინფრასტრუქტურა, დარჩენილია პატარა სამუშაოები, რომელიც თვის ბოლომდე დასრულდება, ეს არის კონკრეტულ მონაკვეთებზე ტროტუარების მოწყობა, ეს არის კუნძულების მოპირკეთება შესაბამისი ფილებით, ეს არის განათების ბოძებზე ახალი LED სანათების დამონტაჟება და ბოლოს ეს იქნება გამწვანებითი სამუშაოები და დაიხაზება ორივე ქუჩა. რაც შეეხება ჭავჭავაძის გამზირს, აქაც უკვე ბოლო ეტაპი დაწყებულია და შემიძლია გითხრათ, რომ პარასკევისთვის, შაბათისთვის მთლიანად
ბოლო ფენებში მთლიანად გამზირი იქნება დასრულებული. პარალელურად გრძელდება გამწვანების სამუშაოები. შემდეგ იქნება იმ კუნძულების მოწყობითი სამუშაოები, რომელიც ასევე გრძელდება, თუმცა უკვე ორშაბათიდან ავტომობილები თავისუფლად შეძლებენ გადაადგილებას. ის პრობლემა, რაც აწუხებდა მოსახლეობას, ეს იყო მტვერი, ბუღი, ხმაური. ხა წარმოიდგინეთ, რომ მთელი ღამის განმავლობაში მუშაობს ტრაქტორი, არის ხმაური, სერიოზული დისკომფორტია, მაგრამ ვაკელები კონკრეტულად გამზირზე და ირგვლივ მცხოვრები ადამიანები ამას გაგებით ეკიდებოდნენ და მინდა მათ განსაკუთრებით მადლობა გადაუხადო, იმიტომ რეალურად ყოველდღიურად დღისით და ღამით ეს ადამიანები ხედავდნენ თუ რა მოცულობის სამუშაოები კეთდებოდა. მე შემიძლია გუცხელი ვიყო და ვთქვა, ამ მასშტაბის სამუშაოები ჭავჭავაძის გამზირზე, რაც კი ეს ქუჩა არსებობს, არასდროს არ გაკეთებულა. სახეშეცვლილი გამზირი გვექნება, თავისი ახალი საავტობუსო ზოლებით, ველობილიკებით. ჩვენი სატრანსპორტო პოლიტიკა, რომელზეც დღეს ვსაუბრობთ მთავრობის თომაზე, მიმართულია იმისკენ, რომ მთავარი პრიორიტეტი ეს არის საზოგადოებრივი ტრანსპორტი. მთავარი პრიორიტეტი არის ფეხით მოსიარულეები და ველობილიკები. ჩვენ ამ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ რაც შეიძლება შეიზღუდოს კერძო ავტომობილით გადაადგილება და მეტი ადამიანი მგზავრობდეს საზოგადოებრივი ტრანსპორტით, მაშინ როცა ჩვენ მთლიანად დაწყებული გვაქვს ახალი ავტობუსების შემოყვანა და გვეყოლება ყველაზე სუფთა, ეკოლოგიურად მოწესრიგებული საზოგადოებრივი ტრანსპორტი. ველობილიკებზე საუბრობთ და მორიგი ინიციატივაზე მინდა გითხოთ, მე ახლა შევიწინე ველოსიპედი და აპირებთ, როგორც დღეს გავიგე, რომ ავტობუსებზე დაამონტაჟოთ სპეციალური სამაგრები და აქვე გვაინტერესებს ველობილიკები თუ დაემატება ქალაქში. რა თქმა უნდა, ველობილიკები დაემატება ყველა ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელების დროს. ჩვენ მაქსიმალურად ვითვალისწინებთ, რომ აუცილებელია ქალაქში ველობილიკების არსებობა. ყველა განვითარებული ევროპული ქალაქი, სადაც არსებობდა საცობების პრობლემა, ყველამ გაატარა ზუსტად ის პოლიტიკა, ის სატრანსპორტო პოლიტიკა, რომელსაც დღეს ატარებს დედაქალაქის მუნიციპალიტეტი. მთავარი პრიორიტეტი არის საზოგადოებრივი ტრანსპორტი, რომ ავტობუსებმა ყოველგვარი დაბრკოლების გარეშე შეძლონ ქალაქში გადაადგილება. ეს არის ფეხით მოსიარულე. ხო, გვახსოვს ახლა გამზირზე რა ხდებოდა? ადამიანებს ფეხით გადაადგილება უჭირდა, იმიტომ რომ ტროტუარები დაჭედილი იყო ავტომობილებით. ეს ვეღარ იქნება და აღარ იქნება ჩვენს ქალაქში. ფეხით მოსიარულეებისთვის იქნება შესაბამისი კომფორტული მოწყობილი ტროტუარები. რაც შეეხება ველოსიპედის ველომოყვარულებს, ხო, ძალიან ბევრი ადამიანი სარგებლობს ველოსიპედით და ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობს ბოლო წლების განმავლობაში. აკრძალული იყო ტრანსპორტში ველოსიპედის აყვანა. რაც ხადი ახლა ვერ აიყვან, ხო, ველოსიპედს გაგიჭირდება ავტობუსში ველოსიპედით ახვიდე და როგორც განვითარებულ ქვეყნებში არის, ჩვენც იგივე სპეციალური სამაგრებია, რომელიც ავტობუსებს უყენდება. უკვე დღეს დავავალეთ ჩემს მოადგილეს, მოხდება ამ სამაგრების შეძენა და უყენდება ავტობუსს წინ ან უკან, არ ვიცი მაგას გადაწყვეტენ სპეციალისტები და ვინც ველოსიპედით მაგალითად თუ გდანიდან ვაკეში უნდა წაგორიანი ქალაქია და შესაბამისად გააყენებს ამ ველოსიპედს, ჩამოკიდებს, თვითონ აბრძანდება ავტობუსში და იმგზავრებს კომფორტულად. რამდენი ველოსიპედის სამაგრება იქნება შესაძლებელი? 10-15 ველოსიპედის დამაგრება იქნება შესაძლებელი. შეგვიძლია გადავხსნით ველოსიპედებს. ჩვენთან ერთად მე ვფიქრობ, რომ ამ ეტაპზე რა კითხვებიც არსებობდა, რაც ყო აქტუალური ამ კითხვებზე მივიღეთ თქვენგან პასუხები. მადლობა ირაკლი. წარმატებები უნდა გისურვოთ და განახლებულ ჭავჭავაძეზე აუცილებლად უნდა წამოვიდეთ, სხვა ვაკე უნდა ვნახოთ ის. აუცილებლად მადლობა თქვენ, მადლობა ჩვენს ტელემაყურებელს და ერთი რაც შემიძლია დავუპირდე კიდევ ერთხელ თბილისელებს, რომ ისეთ მაგარ პროექტებს განვახორციელებთ, რომ ყველა იამაყებს ჩვენი ქალაქით და იმ სამუშაოებით, რომელიც იქნება ქალაქში გაკეთებული. მადლობა, წარმატებებს გისურვოთ. ჩვენ რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით, ბათუმიდან გელოდებათ პირდაპირ ჩართვა, რა თქმა უნდა, შიდა ტურიზმი